იგი ქარელში ხდება იგივე მოძალადე ვინ იქნება უკვე კითხვაც აღარ გინდა ალტ ინფორომ არის და ეს ხელისუფლების მიერ ასე სასათბურე პირობებს შექმნილი მოძალადეების ჯგუფი ისინი დაესხნენ თავს ჟურნალისტებს TV მონიტორინგის ჟურნალისტსა და ოპერატორს მაშინ როდესაც თავის საქმიანობას ახორციელებენ გასაგებია რომ ხელისუფლება ძალიან გაღიზიანებულია რომ მედია ვერ მოათვინია რა მაგრამ ვერაფრით ვერ გაიგეს რომ არც ეს არ არის გამოსავალი და ეს ფიზიკური ცემატყება მოკლეს კიდეც ლექსო და მოკლეს მაგრამ მაინც ასეთი შეკრული, ასეთი ერთიანი დღეს როგორც არის მედია, მათ არ უნახავთ აქამდე. არის თუ არა ეს მათთვის უკვე აი რა რისი მანიშნებელია, როდესაც ხელისუფლება აი ამას დღეს იმდენჯერ გამახსენდა აი ის მომენტი, რომ ამ ყველაფერს ლექსო ლაშქარავას დედა ქალბატონი თინა აი პირდაპირ ეთერში უყურებდა, მინდა აი იხსენებს ამ ყველაფერს, მისთვის ძალიან ძნელი არის დღევანდელი დღე, მინდა აი შორიდან მოვეფერო ქალბატონ თინას და უთხრა, რომ ჩვენ ყველანი ჭირის უფლები ვართ, ტევე პირველი როგორც დიდი ოჯახი რა თქმა უნდა ლექსოსი, მაგრამ ჩვენ ყველანი ძალიან გვტკივა დღევანდელი დღე და ვალდებულება გვაქვს იმისი, რომ აი ეს შევცვალოთ, ეს მედია გარემო, ეს დამოკიდებულება ჟურნალისტების მიმართ რაც არის, შევცვალოთ. ეს აი ლექსომ იქ თავის ვიდეოში ძალიან ზუსტად თქვა, აი ეს არის ჩვენი დემოკრატიაო და მსოფლიოში დემოკრატიის შეფასების ერთ-ერთი მთავარი ინდიკატორი არის როგორ ექცევიან ჟურნალისტებს და რამდენად უსაფრთხოდ გრძნობენ ისინი თავს. და რა თქმა უნდა არ არის გასაკვირი, რომ სწორედ ევროკავშირის რეკომენდაცია გვაქვს აი ამ მიმართულებით, რომ მედია გარემო კიდე უფრო გაუარესებულია ვიდრე 2021 წელს იყო. და ამ კუთხით გვაქვს ძალიან საგანგაშო მდგომარეობა. რატომ იქცევა პარლამენტის რეზოლუციას, თქვია მედიის თავისუფლებისა და მედიის მდგომარეობის შესახებ რეზოლუცია, მაშინ როდესაც მაშინ მოლდოვასა და უკრაინასთან დაკავშირებით ზოგადად ქვეყნების მიმართ ასოცირების პროცესზე იყო შეფასება. ხო, არის დემოკრატიის და ჩვენთან, იმიტომ რომ ეს აღმოჩნდა ნიკა გვარამიას საქმემეს კიდე უფრო გაამწვავა და გააშიშლა, ხო? აი ამის გამო და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ მედია რომ ვერ მოათვინია რა, ამის დასტურია ეს რეზოლუციაც და ის ჩანაწერი სანქციებს და სასწრაფო ინტერვიუებს ცენზურას ესე პირდაპირ ვერ შემოიტანენ რა თქმა უნდა, მაგრამ ის მექანიზმები რითიცაც მუშაობენ, დაშინება ჟურნალისტების, დამცირება ჟურნალისტების, სტიგმატიზაცია, რომ მათ როგორც პოლიტიკურ ოპონენტებს ისე ელაპარაკებიან, აი როგორც რაღაც კრიტიკულ კითხვას რო დასვავს ჟურნალისტი და იმ წუთში რო შენ ნაცი ხარ ან მრეწველი ხარ თუ ქოცი ხარ, რა მნიშვნელობა აქვს კრიტიკულ კითხვას სვავს ჟურნალისტი? იმიტომ რომ მათ უნდათ რომ სიჩუმე იყოს, მათ უნდათ რომ ინფორმაცია არ მივიდეს ამ მრჩევლამდე. აი რატო იყო ეს წინა საარჩევნო პერიოდში, ხო, რომ ხალხი არ იყოს ინფორმირებული და მერე პოლარიზაცია იყოს, რა თქმა უნდა. თქვენს ეთერშიც მაგიტომ არ მოდიან, რომ უნდათ პოლარიზაცია იყოს. და ეს რა თქმა უნდა თელს ქვეყანაზე მერე ზეგავლენას ახდენს, ანუ მედია მათთვის არის ერთ-ერთი ასე ვთქვათ წყარო იმისთვის, რომლის გადაკეტვაც მათ უნდათ და უნდათ რომ აი ჟურნალისტების დაშინებით და აი ზუსტად აი ამ მეთოდ დებით ყველანაირ მეთოდს იყენებენ, რაც არ შეიძლება რომ გამოიყენონ და ამასთან არასრულებენ თავის ვალდებულებას, ნეგატიურ და პოზიტიურ ვალდებულებას, აი ზუსტად გამოხატვის თავისუფლებასთან მიმართებით არ ერევიან. ეს ისი ვალდებულების არშესრულებაა, ხო? როდესაც ძალადობას აი ესე აქეზებენ და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ზიანდება მთლიანად დემოკრატია, ზიანდება ამომრჩეველი, ზიანდება მაყურებელი, ზიანდება და მედია აზიანებენ, იმიტომ რომ სანდოობასაც წევენ დაბლა მედიის სანდოობას, იმიტომ რომ ადამიანი თუ ვერ იგებს მისთვის სასურველ ინფორმაციას მედიიდან, ბუნებრივია რომ ის შეიძლება არ იყოს ინფორმირებული და ეს რა თქმა უნდა პოლარიზაციას ახ ხელისუფლებას გამოცხადებულად უნდა რომ მისი პროპაგანდისტული არხებით რასაც ვისმენთ, ყველა მის გადასცეს და მათთვის ეს არის ინფორმაცია. როდესაც ყველა ერთხმაში ამბობს იმას, რასაც ისინი ამბობენ და თანაც ხედავთ რომ მათი პოლიტიკა თავიდან ბოლომდე მიმართული არა ევროკავშირის რეკომენდაციების შესრულებაზე, პირიქით რომ ქვეყანა არ იყოს პრივილეგირებული ქვეყანა, არ მიიღოს კანდიდატის სტატუსი და ამ შემთხვევაში რა მედია სტანდარტზე უნდა ვილაპარაკოთ, როდესაც ადამიანის სიცოცხლის უფლებაც არ არის დაცული. მედია ხა შეიძლება მედიის თავისუფლება ერთია, ანუ ამ ინდექსით ხო ძიმე მდგომარეობაში ვართ, მაგრამ მეორეა, როდესაც უკვე უსაფრთხოებაზე გადადის, ანუ ყველაზე დაბალი რანგის ქვეყნების სიაში გადავდივართ და კალათაში, სადაც ადამიანის სიცოცხლის უფლებაც არ არის დაცული, არათუ გამოხატვის თავისუფლება. კი და ესე არის ონლაინ სივრცეში ცესია, იქ საერთო
ჟურნალისტების ბულინგი მიდის ოფლაინ სივრცეში, წესია ფიზიკურ სივრცეში და ეს ნამდვილად ძალიან საგანგაშო მდგომარეობაა და აქედან გამოსავალი, რა თქმა უნდა, პირველი რაც არის, ეს არის სოლიდარობა საზოგადოების მხრიდან ჟურნალისტების მისამართით და სწორედ ამაზე მუშაობენ, რომ აი დისკრედიტაცია მოახდინონ ჟურნალისტების ყველანაირად, რომ აი ეს სოლიდარობა არ იყოს, სანდოობა არ იყოს და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ საზოგადოებამ გამოხატოს თავისი მხარდაჭერა მედიის მიმართ და ჩვენ ამას ვხედავთ და ეს ძალიან კარგია. თვითონ მედიის წარმომადგენლებს შორის ურთიერთ სოლიდარობა დღევანდელი განცხადება, აი ამისი ძალიან კარგი მაგალითია და რა თქმა უნდა თავად მედიაც უნდა იყოს სოლიდარული. მედია ძალიან შეკრული და სოლიდარულია და ხელისუფლება ვერ მიაღწია იმას, რომ ეს დაქსაქსულობა, რასაც ცდილობს თავის პოლიტიკურ ოპონენტებთან და ზოგჯერ წარმატებით გამოზდის, ჩვენ შემთხვევაში ეს ასე არ მოხდა. და დღევანდელი გაცნობით, რომ სტრასბურგში მიდის საქმე 5 ივლისის, იქნება კიდე ცალკე სარჩელი ჟურნალისტების. Да, ასევე ნახეთ დღეს ის, რომ სახალხო დამცველმა მიმართა ახლა ამზადებს არჩილ საკონსტიტუციო სასამართლოსთვის ალტინფოსთან დაკავშირებით. არის თუ არა უმნიშვნელოვანესი, რომ ეს პრორუსული ძალების ასეთი თარეში აიკრძალოს და ეს ყველაფერი როგორ წარმოგიდგენიათ დღეს, რომ აი ამ ვითარებაში მოხდეს? ძალიან დიდი მადლობა. ქვიანად ეს ყველაფერი ერთიანი კომპლექსის ნაწილია ამ ევროინტეგრაციის გზის. დიდი მადლობა ნინო ლომჯარიას, სახალხო დამცველს, რომ ის ძალიან აქტიურად არის ჩართული მედია გარემოს გაუმჯობესების პროცესში და მე იმედი მაქვს, რომ თქვენი არხის დამფუძნებელიც გამოვაციხიდან ჩვენ ყველა რაც შეგვიძლია ამისთვის ჩვენი გასაკეთებელი უნდა გავაკეთოთ. ყოველ შემთხვევაში შევახსენოთ ხშირად ხელისუფლებას, რომ ეს პოლიტიკურად მოტივირებული საქმეა. შევახსენოთ, რომ დამნაშავეები არიან დასასჯელები და ეს რაც შეიძლება, ხშირად გავაკეთოთ. რაც შეეხება სტრასბურგს, რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია ყოველთვის სტრასბურგის ჩარევა და სტრასბურგის რეკომენდაციები და გადაწყვეტილებები, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეროვნულ დონეზე შეიცვალოს სასამართლო პრაქტიკაც და ეროვნულ დონეზე ჩვენ მოვითხოვოთ სისტემატურად. ვიცით, რომ ბევრი რაღაც არ გაკეთდება, მაგრამ ჩვენი ხმა უნდა ისმოდეს აუცილებლად. მოვითხოვოთ ის, რაც გვეკუთვნის და რაც სახელმწიფოს ვალდებულებაა. ამ შემთხვევაში ჟურნალისტების დაცვა, ადამიანის უფლებების დაცვა, პოლიტპატიმრების განთავისუფლება თუ სხვა, ეს უნდა მოვითხოვოთ. ეს უნდათ მათ რო აი დააკორექტირონ სწორედ ეს დღის წესრიგი, იმ სუსისკრებსებით იქნება ეს თუ სხვა მეთოდებით და ჩვენ რაც შეგვიძლია არის ის, რომ ისევ და ისევ თქვენ კრიტიკული კითხვები დასვათ და მაყურებლამდე მივიტანოთ ის ინფორმაცია, რომელიც მას ჭირდება იმისთვის, რომ თვითონ იყოს რა თქმა უნდა უფრო მეტად. და ასეც იქნება, მედია შეასრულებს თავის მთავარ მოვალეობას, იყოს მოდარაჯე დაღლი პროცესების, რომელიც ქვეყანაში ხდება განსაკუთრებით დემოკრატიული მდგომარეობის კუთხით. გუგა